ჩვენ დავბრუნდით ეთერში სტუმრებთან ერთად, გაბატონ ლელა იაკობაშვილი, კულტუროლოგი, ბაია პატარაია, ორგანიზაცია საფარის აღმასრულებელი დირექტორი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, რაც სამწუხარო კიდევ ერთი ფაქტი, რომელიც ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენ გავიხსენებთ. არა, სამწუხაროა, სამწუხაროა. რამდენიმე ისტორიაზე, სწორედ მანამ სამ სიუჟეტი გადიოდა ეთერში და ასეთი ფაქტები ხდება ხოლმე, არც თუ ისე იშვიათად. რა არის ეს მიზეზი ასეთი დაგროვილი აგრესიისა და ასეთი შიშისა ყოველგვარი უცხოსი ჩვენთვის? უქმის მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის და მართლა ძალზე საინტერესო თემაა. მე ესე რადიკალურად ალბათ არ დავსვამდი საკითხს, რომ მხოლოდ საქართველოშია ეს. ზოგადად უცხოს ფენომენი, რთული ფენომენია და ძნელად მისაღებია კონკრეტულად კულტურისათვის. სწორედ იქ არის კულტურის ღირებულებები, იქიბადება, სადაც ახერხებს და უცხოს თემაში როგორც ხვაში ხორციელდება ადამიანი. ეს ცოტა მაღალი რეგისტრი ავიღე, მაგრამ იცით რა, ჩვენ კულტურაში უცხოს თემის მიმართ წარმოიდგინეთ ვეფხის ტყავსანშიც კი როგორ დამოკიდებულება, რომ უცხო დაინახა თუ არა, როსტევანმა დეპრესია დაემართა. არ ხუმრობ. კაცი, რომელიც 12 სათნოებით შემკული იყო, ღვთისაგანსვიანი, მაღალი, უხვი, დაბალი, ვაშკარ მრავალყმიანი, მოსამართლე და მორჭმული განგებიანი, უცებ ადამიანი იკეტება. კი, მაგრამ ეს რას ამართლებს? არა, მე ვყვები, რას მე მკითხეს რა არის ეს, ხო? ეს არის უცხოს მიმართ. თუმცა საუკეთესოს გამომხატველი სიტყვა საუცხოოა. აი, ეხლა მინდოდა ეგ მეთქვა. ანუ უცხო თავიდან, რა თქმა უნდა, ის ვიღაცა, რომელიც ჩემი კულტურის მიღმა ცხოვრობს და ჩემი კულტურისათვის წყალებში ვიტყვი ამ სიტყვას, გარკვეული ტიპის საშიშროებას წარმოადგენს. აი, ამიტომაც ეს უცხო სიტყვაზე ტარიელი, სანამ სხვა არ გახდება, რომელიც მისაღებია ჩემს, ანუ სანამ მის ჭყალებში ვიტყვი ისევ ტოპოსში არ გამხორციელდები, იქამდე ყოველთვის იქნება ჩემი კონფლიქტი, კულტურის კონფლიქტი. აქ არ არის, რა თქმა უნდა, კულტურას აქვს თავისი იმპერატივები, თავისი ეგრეთ წოდებული მაქსიმები და ის ცდილობს, რომ რაღაც ჰერმეტულობა დაიცვას. მეორეს მხრივ ის ზოგადად კულტურა ისეთი რამ არის, რომ ჰერმეტულობის შემთხვევაში ის კვდება. ამიტომ უცხო მისთვის მუდმივად საჭიროა, რომ მას ეს ჰერმეტულობა დაურღვიოს. დიახ, დაურღვიოს ეს ჰერმეტულობა და სამყაროს მიმართ ღიაობა გაუჩინოს. კი ბატონო, მაგრამ თანამედროვე სამყაროში ეს ამდენად შეიძლება ამის შედარება და პარალელის გავლება. კი, ოღონდ აი ჩვენზე რაც შეეხება ქართველებს, ხო? ჩვენ კონსერვირებული კულტურა ვართ სამწუხაროდ, იმიტომ რომ ნუ აი როგორ გითხრათ, საქარავნო გზის შემდეგ, აბრეშუმის გზის შემდეგ ჩვენი ეგრეთ წოდებული ცოცხალი კომუნიკაციები სამყაროსთან ჩაკეტილი იყო. ამიტომ უცხოს დღეს კიდევ უფრო რთულად განვიცდი. ეს არ ნიშნავს, რომ მე აგრესიული ერი ვარ, აი სრულიად გამოვრიცხავ ამას. თუმცა აგრესიული ფორმით გამოვხატავთ ხოლმე. მაგრამ ეს გვაქვს გადასახარში. ეს ალბათ ერთ წელწადში ძნელად გადაიხარშება. ალბათ მე ჩემ მოგზალებულ მოსაზრებას მოგახსენებ. თუმცა ამ მიმართულებით თუ ჩვენ შინაგანი ძალისხმევა არ ჩავდეთ, კიდევ უფრო დავკონსერვდებით, აი სრული გულწრფელობით გეუბნებით, კიდევ უფრო საშიშნი გავხდებით საკუთარ თავისათვის, აღარ ვლაპარაკობ სამყაროს. კარგი, ძალისხმევაზე ვისაუბროთ მაყურებლის ზარის შემდეგ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ საინტერესო მოსაზრება იქნება. გისმენთ? ალო. გისმენთ. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. აქ მე მინდა ვთქვა, რომ შავთევზი არ არის მარტო დამოკიდებული. მეც მყავს დარბისი, რომელიც არის ონა. ბატონო? უკაცრავად თუ დათქვასმის გაიმეორეთ თუ შეიძლება. მე მყავს თვითონ შვილი, რომელიც არის მოზარდი, არასრულწლოვანია და არის პუტკუნა. დიახ. თქვენ ვერ წარმოვიდგენთ ხალხში როგორ იქცევს ყურადღებას, როგორ მოზარდები, მისი ტოლები როგორ ექცევიან. ეს არის საშინელება. ეთანხმებით. მე ამას ვაწყდები ყოველდღიურად. და ძალიან გულს მტკევს. ეთანხმებით. არ არის ხალბატონ თქვენი შვილი თუ გიყურებს, მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მაგარი ხალხი ისტორიაში შემიძლია ჩამოთვალო, რომ ვინ იყო პუტკუნა. და ეს მარტო პუტკუნობაზე არ არის, მათ შურთ რომ ასეთები არ არიან. ასეთი ლამაზები და კარგები გადაეცით თქვენ ბიჭზე ეს. არ არსებობს მაგაზე საუბარი, ამ მნიშვნელობა ადამიანი როგორია. ხო, იცით რა არის, აი მართლა ეს განსხვავებულისადმი როგორც მინიმუმ დაცინვის ფორმით ურთიერთობა, ну აშკარად არის ჩვენ საზოგადოებაში.
სამწუხაროდ ხშირად იღებს უკვე აგრესიულ და აბსოლუტურად მიუღებელ ფორმებს. ისეთ რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ერთი არის უცხო, როგორც ჩვენ უკვე ვთქვით, ჩვენთვის უცხო ფენომენი, რომელსაც უნდა გავეცნოთ, შეიძლება გქონდეს გარკვეული ეჭვები, გვჭირდებოდეს დრო, რომ ამას შევეგუოთ, შევიცნოთ, გავითავისოთ. მაგრამ ეს არის ბუნებრივი მოვლენა. მაგრამ ჩვენ პრობლემა ამაში კი არ გვაქვს, რომ უცხო არსებობს და უცხოს ვეცნობით, არამედ დამოკიდებულება თუ როგორ ვექცევით მას. აქ არის პრობლემა აგრესია, აქ არის პრობლემა ძალადობა. იგივე შემთხვევა, რაც მაყურებელმა ეხლა დარეკა და ისაუბრა, რომელსაც ბულინგს უწოდებენ, ხო, ეს არის ძალადობა არასრულწლოვანებს შორის, ხო, რომელიც არის ძალიან სასტიკი ფორმის ძალადობა. ეს უცხო ხო არ არის, ეს უბრალოდ ადამიანი ხან ესეთია, ხან ასეთი. ხო, მაგრამ ეს არის ძალადობა. ანუ ორივე შემთხვევაში ჩვენ პრობლემა გვაქვს ძალადობასთან, თორე პრობლემა არ გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანი არის თავისუფალი არჩევანში, რა მოეწონება, რა ეყვარება, რა არ მოეწონება, რას გაითავისებს, არ გაითავისებს. აქ ბუნებრივია, ხო, საბჭოთა კავშირი ჩვენ არ გვჭირდება, ყველა ერთნაირი ვერ იქნება, ყველა ერთნაირად ვერ იაზრონეს. აქ არის გამოხატვასთან დაკავშირებით პრობლემა. შეიძლება ვიღაცა არ მოგეწონოს, ძალიან სამწუხაროა თუ მართლა კანისფერის გამო არ მოგწონს ადამიანი, ან მიგვაჩნია, რომ ჩვენი თეთრი კანისფერის ვიღაცაზე მაღლა ვდგავართ და უპირატესობა გაგვაჩნია, იმიტომ რომ ეს თავიდანვე მცდარი აზრი არის. თუ ესეთი აზრი გვაქვს, ცუდია რომ ესეთი აზრი გვაქვს, იმიტომ რომ ამას საფუძველი რეალურად არ აქვს. მაგრამ მეორე მომენტია ჩვენ ამას როგორ გამოვხატავთ. აქ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანს თავს ესხმიან, ხო? აყენებენ სიტყვიერ შეურაცხყოფას. გარკვეულ შემთხვევაში მცდელობა იყო ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენების. დასცინიან. ეს ფსიქოლოგიურ ძალადობას ახორციელებენ. ასატანია, როცა ადამიანები მოდიან და ზედმეტად გაქცევენ ყურადღებას, ან მაგალითად უკაცრავად ჩემ გაწყვეტინებ ბავშვთან მქონდა ესეთ სიტუაცია, როდესაც ბავშვი შეწუხდა, სტრესში იყო იმის გამო, რომ მას ზედმეტად ეფერებოდნენ, ყველა აქცევდა ყურადღებას იმის გამო, რომ სხვა ფერის კანი ჰქონდა და მასთან უნდათ სურათების გადაღება. აი ეს უკვე აბსოლუტურად ცდებოდა, აი რაღაც სიყვარულის გამოხატვის შემთხვევაში. მithumet ეს აღნიშნა ჩვენ, აი ხო, აი ეს რა არის? ეს ხო არ არის პირიქით უფრო განათლების პრობლემა ამ შემთხვევაში და ელემენტარული კულტურის, იმიტომ რომ ეს თუნდაც ბავშვთან და ყოფითი კულტურის ამას ყოფითი კულტურის პრობლემა. და კიდევ ვიტყვი, რომ ჩვენ იმ სამყაროდან ვართ გამოსული, საბჭოთა კავშირს გულისხმობ, იმ უნიფიცირებული სივრციდან, რომ ეხა არ მინდა ყველაფერ წარსულს დავაბრალო, იმიტომ რომ ჩვენი ძალისხმევას ადღაობა. მაგრამ ისეთი სამყაროდან მოვდივართ, თქვენ სხვა შემთხვევა ხართ უფრო ახალგაზრდებს ბრძანდებით ჩემთან შედარებით, რომ იქ უნიფიცირება იყო ყველაზე მაღალი ღირებულებითი ნიშნული. ყველაზე მაღალი. იქიდან როგორ გითხრათ, ნახევარი რაღაცა, ნახევარი ნაბიჯი ძალისხმევაც კი ისჯებოდა უსასტიკესად. უსასტიკესად ეს არ არის, როგორ გითხრათ, ეს ჩემ მოგონილი არ არის. მე ყველაზე ნაკლებად, რა ვქვია, დავისაჯე მე მგონი, იმიტომ რომ რაღაცა მორჩილი მოწაფე ვიყავი შეიძლება და რაღაც შესაძლო. მაგრამ რეალობა იყო სრულიად ესეთი, უნიფიცირების პარადიგმა არსებობდა. და იქიდან ნებისმიერი და სწორად გამიგეთ შეჭრილი თმა როგორი უნდა ყოფილიყო რა ზომაზე ვაჟებისთვის რა კი არა ეს მარტო იმ პერიოდის პრობლემა არ არის როგორი ფერი როგორი სიგრძე და წარმოიდგინეთ ეხლა უცებ აი იმ სამყაროდან 20 წლის ახალგაზრდაა ჩვენი ქვეყანა ხო მეტი ხო არა 20 და რამდენი 24 წლის და უცებ ხვდები სამყაროში რომელმაც ისე გაგიშალა ხელები და ყველაფერი ეს კალეიდოსკოპური სიჭრელით გაჩვენა რომ დაბნეული ხარ და არ ყოფნის კულტურა მაპატიოს ეს ჩვენმა რაღაცა საზოგადოება მე ამას არ ვამბობ იმიტომ რომ უკულტუროები ვართ ვამბობ იმიტომ რომ ჯერ ვერ იმ ნიშნულამდე ვერ მივედი კულტურასაც გააჩნია რაღაც კუთხით ვართ ნუ გერიდებათ ამის თქმა არა სწორედ იმიტომ ვარ მე მიზეზებს ვეძებ და იმიტომ სწორედ იმიტომ ვართ იმიტომ რომ იმ მაყურებელი ველოდება დიდი ხანია და გამარჯობა მოგესალმებით დიახ მე ვიტყოდი რომ ჯერ ერთი რატომ არის ერში ამდენი აგრესია მოდით უნდა გავიწყებათ რა სწორედ ქართველები ეთნიკური ნიშნით გამოყარეს და 300,000-ი ტონი მიყვავს და სწორედ ეთნიკური ნიშანი გახდა ჩვენი სასჯელი გარკვეულ ტერიტორიებზე. გარდა ამისა, მე სულაც არ ვფიქრობ, რომ აქ ვინმე არის დისკრიმინირებული. თუ არის ვინმე დისკრიმინირებული, ისევ ქართველი ერი. ქართველის მიერ.
მე თუ სახელმწიფოს ვითხოვ რომ ვიღაცა უცხოელმა სახელმწიფო ენას პატივისცეს ეს რა გადა დისკრიმინაციაა? ჩვენ ამ შემთხვევაში ხომ ამაზე არ საუბრობთ, ბატონო, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ადამიანებს იმის გამო, რომ განსხვავებული, კი ბატონო, უბრალოდ მინდა გავმარტო, მით უმეტეს სიუჟეტი, სადაც თქვენ ნახეთ ისტორია, როდესაც ადამიანს იმის გამო, რომ განსხვავებული კანის ფერი აქვს, აყენებენ მუდმივად შეურაცხყოფას და დისკრიმინირებულად გზავს თავს ჩვენს ქვეყანაში. არ არის ეს პრობლემა. ეს არის ადამიანს ფერის გამო კი არა. ხშირ შემთხვევაში თავად ჩამოსულები ამსგავებენ ჩვენი კულტურის მიმართ და ჩვენი სახელმწიფოს მიმართ უპატივცემულობას. რომ სად გამოიხატება, რო ჩამოვიდა და თქვენ შვილებს და შვილიშვილებს რო ცეკვას ასწავლის, ეს არის უპატივცემულობა? ცეკვას ჩვენ ვერავინ რომ გვასწავლის. ცეკვას აქეთ ვასწავლით სხვას და ის რომ მიწაწყალი არ უნდა გაიყიდოს ქართული და ის რომ ქართველი კაცი დარდობს სიმართლე. რა შუაშია ბატონო, ეხლა არ გედავებით, უბრალოდ მაინტერესებს რა შუაშია. რა შუაშია ის არა თავშია არა თქვენ ვერ ხვდებით ეხლა მე რას გეკითხებით მაინტერესებს მე ვერ ხვდებით რას გეკითხებით დავთავრებინეთ ძალიან გთხოვ ის ადამიანი რომელიც ჩამოვიდა თავის მეუღლესთან ერთად თავის საქმეს აკეთებს და ბავშვებს წამლის გაკეთებას კი არ ასწავლის და ქუჩაში დგომას ცეკვას ასწავლის თავის კულტურას უზიარებს თქვენ რატო გართმევთ თქვენ კულტურას აი გამიხსენით და მეტი მე არაფერი არ მინდა მე კონკრეტულად იმ ადამიანზე არ მაქვს ლაპარაკი მე გეკითხებით კონკრეტულად მე ვლაპარაკობ იმას რომ რას არის შემთხვევები პირიქითაც გასული რომ ჩვენ არც ემეხობენ ჩვენ კულტურას ჩვენს ენას ვინ პატივს აი ზოგიერთი უცხოელები და გარდა ამისა ის რომ მიწა არ უნდა გაიყიდოს ქართული და ამაზე იმ ქართველებზე რა სიტყვით გერმანიაში რო ჩადიან და მაღაზიებს ხურდავენ და ამერიკაში რო ჩადიან და სხვადასხვა ნარკოტიკულ ნივთიერებებს რო იგონებენ და ასე შემდეგ მაგ ქართველებზე რა სიტყვით იმიტომ რომ ქართველები აქ ისეთ ხელში ჩააგდეს ვინ ქართველები არა ქართველები კარგი თურმესი მადლობა თქვენი აზრი გასაგებია ჩვენ პატივს ვცემ ყველა არა ეს რამეში მეთანხმები ქართველები იჩაგრებიან ოღონდ ისევ ერთადერთი ამ ადამიანის მე რაღაცებში ვეთანხმები, მაგრამ აღარ ვეთანხმები, მაგრამ ერთადერთი რაშიც ვეთანხმები, მაგრამ ეს ჩვენი გადაცემის თემა არ არის, ეს არის ენა და იმაში აბსოლუტურად გეთანხმებით, აქ ცხოვრება ადამიანმა სახელმწიფო ენა უნდა იცოდეს, მაგრამ ეს სულ სხვა თემაა. ახლა მაგაზე არ ვსაუბრობ. თქვენ ეთქობა ვერ გაიგეთ ჩვენი გადაცემის თემა. ყველა დიდი პრობლემა ამ ქვეყნის ისაა, რომ ადამიანებს არ ესმით, რაზე საუბრობენ სხვა. კი ბატონო, ხო, თუ გასაუბრობ. გავაკეთოთ ეცნოთ კომენტარი ამ შემთხვევაში ეს არის სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანის აზრი. და ეს ვერ ხვდები ხა ამ შემთხვევაში როგორ ახსნით ამას როგორ თავდაცვის რაღაც გარკვეულ მექანიზმს თუ ეს მართლაც რაღაც საფუძველში მცდარი განათლების ან მცდარი წარმოდგენის შესახებ არის პრობლემა რომელიც აქვს ამ ადამიანს ზოგადად სამყაროს შესახებ მგონი ამ შემთხვევაში ეს უკვე ისეთ რაშია პრობლემა ბევრ ადამიანს საქართველოში აქვს უკმაყოფილების განცდა და ეს ბუნებრივია თუ ჩვენ გავითვალისწინებთ როგორი სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობაა ქვეყანაში რომ ბევრ ადამიანს ძალიან უჭირს ეკონომიურად და თulis რომ ვერ ახერხებს საკუთარი თავის რეალიზებას არ აქვს შესაბამისი სამსახური არ აქვს შესაბამისი შემოსავალი ვერ ცხოვრობს ისე როგორც მას წარმოუდგენია რომ ის უნდა ცხოვრობდეს ეს ნამდვილი პრობლემაა, რეალური პრობლემაა, მაგრამ აქ უნდა ჩვენ თავარი არის ამის გამომწვევ მიზეზებზე ვიფიქროთ, ხო? ეს ვიღაცა უცხოელების ბრალი კი არ არის და რომელიღაცა კონკრეტული ცეკვის მასწავლის ბრალი კი არ შეიძლება რომ იყოს. ეს არის სხვა პრობლემა. აქ შეიძლება ჩვენ გადავიდეთ და მართლა ისეთი მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბროთ, როგორიც არის კაპიტალიზმი, როგორიც არის ეკონომიკური რეფორმები ქვეყანაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სხვა პრობლემები. გასაგებია რომ ადამიანები არიან უკმაყოფილოები, მაგრამ აუცილებლად უნდა დავუკვირდეთ რითი ვართ უკმაყოფილო და ამისი გამომწვევი მიზეზი რა არის, თორე ესე ჩვენ ახლა გავბრაზდით და მთელ სამყაროზე გავბრაზდით და ყველანაირ უცხოზე გავბრაზდით. გაცხოვს ხარ შეიძლება. არა და ეს ძალიან სწორად აღნიშნეთ თქვენ მაგალითად რომ ჩვენ როდესაც ესეც ცუდად ვექცევით უცხოელებს, ხო? დავსდებთ, ვაგინებთ, რამდენი ქართველი არის წასული საზღვარგარეთ სამუშაოდ, რომელიც აქ ოჯახს ინახავს და როგორ ესე იგი ისინიც უნდა შეავიწროვონ? ანუ ისინიც უნდა განდევნო და გამოყარონ იმ ქვეყნებიდან და ცუდად გადასანევად რომ ექცეოდნენ მიხარო და ეს საერთოდ არ გზნობდი თავს არანაირად იქ ცუდად. იმიტომ რომ ადამიანური დამოკიდებულება იყო, მე გეთანხმებით ამაში, ეს ასე არ შეიძლება. ეს კიდე ეს მიდგომა რომ ჩვენ ვერავინ ვერაფერს ვერ გვასწავლის, აი
ან რა დამოკიდებულება, ან რატო გვაქვს სამხელა ამბიცია. აი, ეს არის კიდევ რა ჯობია ცეკვას და იმ ქართულ რაღაცა ჰანგებს გასაგებია, მაგრამ ხوار შეიძლება რომ კულტურის გაცვლა აუცილებელია. არა, ეს არის ეს არის ძალიან მრავალფეროვნება არის სიმდიდრე. არა ჯანსაღი დამოკიდებულება ზოგადად რაღაც საკითხებისა მე ისე მოგონი კიდევ ერთი მაყურებელია, მაგრამ ხო არ მოგვესმინა იქნებ განსხვავებული აზრი მოვისმინოთ. გისმენთ? ალო. დიახ. გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. მე მინდა საკითხზე ჩემი აზრი მოგახსენოთ. ისმენთ. მე იმ ასაკისა ვარ, რომ აი გამოვცადე აი ამ საერთო ეზოში, ქართულ, თბილისურ ეზოში ვცხოვრობდი. და ყველა ეროვნების ადამიანი ცხოვრობდა ჩემს ეზოში. ასევე პირველ სკოლაში ვსწავლობდი და იქაც ყველა ეროვნების ადამიანი იყო ჩემს კლასში. და შესანიშნავი დამოკიდებულება გქონდა და არც ვიცოდით ეროვნება ერთმანეთის. მაგრამ ეს აგრესია შეიძლება გამოიწვია იმან, რომ აი ამ რამდენიმე ხნის წინ აღმოჩნდა, რომ ბათუმში ვიღაც ირანელმა ვიღაცა გოგონა მოკლა. აქ ამას წინათ აღმოჩნდა, რომ აღმაშენებლის პროსპექტზე ვიღაცა ბიჭი ბავშვი კინაღამ გააუპატიურეს. ასეთი შემთხვევები არის. არის ამას. ერთ რამეს კითხავთ რა, იმ 12 ვაშკაცზე რა სიტყვით ბოლო 2 თვის განმავლობაში საკუთარი ცოლები რო დახოცეს. ქართველებს. ეს უბედურებაა, ესეც ჩვენი უბედურებაა, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა ქართველს უფრო სხვის მიმართ ექნება ეს აგრესია. მე არ გეკამათებით, რომ ეს საშინელებაა ეთნიკური. რატომ ჩვენ გვეპატიება და სხვებს არა დანაშაული? არა. რა თქმა უნდა, არც ჩვენ არ გვეპატიება, მაგრამ ადამიანი, როდესაც ხედავს აი ასეთ შემთხვევებს, რა თქმა უნდა, იმ უცხოს მიმართ უფრო დიდი აგრესია აქვს, ვიდრე ქართველის მიმართ, თორემ მე ამ ქართველის დანაშაულს აბსოლუტურად არ გამოვრიცხავ, არ ვამართლებ და ისინიც ისევე მკაცრად არიან დასაჯელი, როგორიც სხვა ეროვნების ადამიანები. დიდი მადლობა. უბრალოდ მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ერთი და ორი ადამიანის ესე ვთქვათ საქციელით არასდროს არ უნდა გამსაჯო მთელი მსხვილები. დამნაშავეები ყველა ქვეყანაში არიან და ყველა ერში არიან. და აბსოლუტურად მიუღებელია სხვათა შორის ამ ეთნოსის ხაზგასმა, როცა ამბებს ავრცელებენ ხოლმე. დანაშაული. იმიტომ რომ ეს იწვევს სწორედ აი ამ დამოკიდებულებას. ეს არის მედიის შეცდომა. და რამდენად არის ხო ეს ასე ვთქვათ გამწვავებული და პროვოცირებული, იმიტომ რომ მუდმივად არის საუბარი იმაზე, რომ აი ლადოც იხსენებდა პერიოდს ქალბატონმა დაარეკა, როგორ ასე ვთქვათ კბილად ცხოვრობდნენ ეს განსხვავებული ერები ერთად, როდესაც მუდმივად რეალურად ერთად იყვნენ, ერთი ოჯახი იყვნენ და არასოდეს მსგავსი დამოკიდებულება და მსგავსი განსხვავება არ იყო. რამ შეცვალა აი ასე რადიკალურად განსხვავება. ხო, ეს არის ძალიან ესე ვთქვათ, რომ ამბობთ ხოლმე, რომ მუდმივად ხაზგასმა და პროვოცირება იმის, რომ აი ეს რეალური კონფლიქტი არსებობს. დიდი მადლობა, ეს იმდენი საუკუნე იყო და იმდენი საუკუნე ხდებოდა, რომ რა თქმა უნდა ეს მოჩვენებითი ზედმეტად ცუდი შეფასება უკაცრავად მე ესე მეჩვენება. არა, ეს კულტურა ძალიან ეს ასე ვთქვათ უცხოს მიღების კულტურა ძალიან урбанულ სივრცეში განსაკუთრებით და урბანული სივრცე თბილისი იყო და ის გლობალური ქალაქი იყო, რომელიც თავისთავად მთელს ასე ვთქვათ დედამიწის წვენს იწოვდა სწორედ აი ამ კონტაქტების გამო, იქ სრულად ბუნებრივია ნებისმიერ урბანულ ქალაქში აი ესეთი დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, უფრო ტოლერანტული დამოკიდებულება, უფრო თვალსაჩინოა ხოლმე, ვიდრე ეგრეთ წოდებულ რურალურ კულტურაში. იქ უფრო კონსერვირებულია. ეხლა მარტივ რაღაცას გეტყვით, კულტურაც ხო ორგანიზმია და ცოცხალი ორგანიზმია და ერთი სუბიექტია, ხო? როდესაც ოჯახშიც კი კონფლიქტია, ხო? საკუთარ თავს ხო არ ადანაშაულებ. გინდა რომ შენი დანაშაული პროექცია გააკეთო სხვაზე. ეს ფსიქოლოგიურად ასეა. სანამ თუ კულტურა არ ყოფნის მით უფრო. თუ კულტურა არ ყოფნის მით უფრო, თუ არ შეგიძლია შინაგანი აქტებით მოერიო საკუთარ უმწეობას კონფლიქტის წინაშე. მაშინ ზუსტად იმას აკეთებ, რასაც აკეთებ. ანუ მე ჩემი ბრალი კი არ არის, აი იმის ბრალი. და კულტურასაც ჭირს ეგეთი რაღაცები. მით უფრო ეს კულტურა კიდევ ვიმეორებ, წვეტაში იყო, აი საკუთარი თვითიდენტიფიკაცია მან დიდი ხანია ვერ მოახერხა, რაც სახელმწიფოებრიობა დავკარგეთ იმის შემდეგ და სახელმწიფოებრიობის დაკარგვა, ერთი სერიოზული იდენტობის დაკარგვა, აი გადაჭრა და დაბნეულობა და მე ასე ვთქვათ აღმოჩნდა.
დიახ და იცით რა, ეხლა პირიქით სწორად გამიგეთ, აი იმდენი აგრესია შეიძლება წამოსულიყო ქართული საზოგადოებიდან სწორედ უცხოს მიმართ, რომ მე მგონია, რომ იმდენად არ ვიყავით მზად აი ამ გახსნილობისათვის, აი ამ კიდევ ვიმეორებ კალეიდოსკოპური სიჭრელისათვის სამყაროსთან ურთიერთობის, რომ მე მგონია, რომ კიდე კარგად ვართ. თქვენ აბსოლუტურად სწორედ ბრძანეთ სალომე, რომ იქნებ პედალირება არ ღირდეს კონკრეტულად, იმიტომ რომ როგორ დავიჯერო, რომ ის ირანელი თუ ვიღაცა, რომელმაც ქართველი გოგონა ესე სადისტურად მოკლა, ირანში კეთილშობილი კაცია? არა, რასაკვირველია. ან ქართველი, რომელიც გერმანიაში რაღაცებს იპარავს, რა საქართველოში უწესიერესი ბიჭი იყო და იქ გერმანელებმა გააგიჟეს. ანუ ეს სწორედ ის თემებია, სადაც ვერ იხარშება ადამიანი საკუთარ ორეულს, როგორ გითხრათ, ზნეობრივ არსებას ვერ ხედავს და ინსტინქტებით ცხოვრობს ჯერ კიდევ. აი მან და გვაქვს სამუშაო, ამიტომ მედიის როლი, რა თქმა უნდა, რასაც თქვენ ბრძანეთ ძალიან დიდია. რეკლამაზე უნდა დავუთმოთ, რომ მაგრამ ისე უბრუნდებით ეთერში, აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს, დავიმახსოვროთ ეს მნიშვნელოვანი მომენტი და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ჩვენ დავბრუნდით ეთერში ძალიან აქტუალურ თემაზე საუბრობთ, ეს გახალავთ ყველა სახის დისკრიმინაცია, ჰომოფობია, ქსენოფობია, ამ შემთხვევაში საუბრობდით ეთნოსის მიხედვით, ასე ვთქვათ, დისკრიმინაციის ფაქტების შესახებ, მაგრამ როგორც გაირკვა, კიდევ ერთი მაყურებელი ყავს, საკმაოდ აქტიურობს მაყურებელი, ესეც საინტერესო, ეს აღნიშნე, რომ ხშირად ადამიანებს ისიც კი აღიზიანებთ, რომ ზოგადად ამ თემაზე არის საუბარი. მოусმინოთ მაყურებელს, ნახოთ რას ფიქრობს და შემდეგ გავაგრძელოთ. გისმენთ? მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ყოველგვარი ძალადობის წინააღმდეგი ვარ ქართველების მხრიდან თუ უცხოელების მხრიდან. მეორე რიგში, ჩემი აზრით, ყველაზე მეტად დისკრიმინირებული საქართველოში ქართველი ხალხია და მასმადიდებლები. რატომ გეტყვით? აგაცნობს ქუჩაში გავიარო, უმეტესად წესი დავივარ და დღეში 5-6 იეღოვის მოწმემ არ გამაჩეროს. მე ჩემს სარწმუნოებას არავის არ ვახმოვ თავს და ისინი მაჩერებენ, ეს ძალიან სასწის არის თუ იცით და ჭეშმარიტ ღმერთზე ეს ჭალებში საუბარს მთხოვენ. მამაკეთ, ქალბატონო, თქვენ როცა ეუბნებით მათ, რომ დიდი მადლობა, მე უკვე ვიპოვებ, ჭეშმარიტი ღმერთი, ისინი არ განებებენ თავს თუ აი როგორ რა დიალოგი არის ხოლმე თქვენ შორის, ეს მაინტერესებს. არა, დიალოგი არა, უბრალოდ მაჩერებენ და მთავაზობენ ლიტერატურას და მთავაზობენ საუბარს ჭეშმარიტ ღმერთზე. მე რა თქმა უნდა, არავის არ ვუბრალდები, უბრალოდ უთხრათ მას, მაგრამ ეს სწორად იქცევით. უნდა გაიაროთ, დიდი მადლობა უთხრათ და გაიაროთ. მასე ვიქცევი მე. ეს არ გაინტერესებს. თუნდაც მეხმის თქვენი ხმა. ხო, არა, გისმენთ. ისინი დამასწულებინე და მე გისმენთ. შემდეგ ისიც ეს რა ქვია, კიდევ აი ქართველები რომ მუშაობენ უცხოელების ფირმებში, თუნდაც ჩინელებთან, თუნდაც აზერბაიჯანელებთან, სოკაში, ემბალში, ისიც რა ცუდი პირობები აქვს მათ. აი ამაზე მინდა ყველა მისქნა. კი ბატონო, სამუშაო პირობები რომ ძიმეა ზოგადად ყველა ძალიან ბევრ უბრალოდ ფირმაში, მათ შორის ქართულ ფირმებშიც ალბათ დაგვეთანხმეთ, ჩვენ რო ქონდა მაგალითად საუბარი მის შესახებ თუ რა ურთიერთობა აქვს დაქირავებულსა და დამქირავებელს, ძალიან ბევრმა ადამიანმა ყოველგვარი ეს ეთნოსის გარეშე დაარეკა და თქვა, რომ როგორი საშინელ პირობებში მუშაობს და იქ არ ამგონია, რომ ყველა ზემოთ დასახელებულ ფილმებში ემუშავა. ანუ ეს სამწუხაროდ ზოგადად დიდი პრობლემა. ქალბატონმა წამოჭრა ძალიან მნიშვნელოვანი თემა, კერძოდ რელიგიის კუთხით დისკრიმინაციის ფაქტები და ეს საინტერესო რამ კიდევ ერთხელ გაიმეორე, რომ საქართველოს ქართველები ვართ ყველაზე დაჩაგრულები. თქვენი აზრით ეს საიდან მოდის ეს ყველაფერი და როგორ შეიძლება ამ შემთხვევაში რელიგიური ნიშნის მიხედვით დისკრიმინაციის ვებრძოლოთ რაღაცნაირად და ამაზე ვისაუბროთ. პირველ რიგში აი გამოდის რომ ისევ ჩემ თავს მიმეორებ წეღან რაც თქვი რომ ჩვენი დაჩაგრულობა და შეგრძნება აი ნახეთ რომ ჩავეკითხეთ მაგალითში წავიდა ისევ შრომითი ურთიერთობები. რეალურად ჩვენი პრობლემა არის ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა და ჩვენი სიღატაკე და სიღარიბე რომლიდანაც მოდის უამრავი პრობლემა. ბევრი ფული რო გქონდეს მარტივად რო თქვა ჩვენ აღარ ვიქნებით ასეთი ჩვენ არ ვიქნებით ესეთი აგრესიულები არ ვიქნებით მაგრამ უფრო კმაყოფილები ვიქნებით და უფრო ბედნიერები ვიქნებით. თუმცა არსებობენ შეიძლება უფრო აროგანტები მილიონერები არსებობენ საქართველოში საკმაოდ ცნობილი პოპულარული ადამიანები, რომლებიც არიან ძალიან აგრესიული და ქსენოფობიური და ჰომოფობიური
ასე ვთქვათ, ელემენტებით გაჯერებული. გიორგი, მე მგონი ეს მაინც ფონი ქმნის მათ განწყობას, იმიტომ რომ ხედავენ პოპულარულია. ხო, ეს კიდე ერთი პიარია. ეს ყოველი პიარია. მათთვის, მასისთვის ძალიან მისაღები და მნიშვნელოვანი. და თავისთავად ჰომოფილებსაც ანუ კარიერას იკეთებენ ასე. არა, ნუ მე კონკრეტულ ადამიანებს ვერაფერს დავაბრალებ, ზოგადად მე ვფიქრობ, რომ განწყობა ქმნის ამას მათ დამოკიდებულებას. აი, ძალიან უცნაურია, საიდან მოდის საერთოდ ეს თემა, რომ უმრავლესობა ვართ დაჩაგრულები და იგივე მართლმადიდებლები ვართ დაჩაგრულები. სადაც გაიხედავ, ყველგან არის ეკლესია, ხო ასეა. აღონდ ადამიანს მოუნდეს ეკლესიაში მიისვლა, შეესვლა, ლოცვა, არანაირი პრობლემა არ აქვს. ყველაზე დიდ, უდიდეს და ჯერჯერობით ერთადერთ დაფინანსებას მილიონობით ღებულობს მართლმადიდებელი ეკლესია. უამრავი ქონება გადაეცემა სახელმწიფოს მხრიდან. ყველა მის საკუთრებაში გადაეცემა ყველა ტაძარი, მიმდებარე მიწები. ეს ადამიანები, ვინც სასულიერო პირებზე მაქვს საუბარი, სარგებლობენ ძალიან დიდი ავტორიტეტით საზოგადოებაში, ხო? მართლა არიან ძალიან დიდ უმრავლესობაში და ყველა დღესასწაული, სადაც ვისვენებთ, ეს არის ქრისტიანული მართლმადიდებლური დღესასწაული. აი, რაში გამოიხატება ის, რომ ჩვენ ვართ რატომ აჩერებს იაღოველი ქუჩაში. ჯერ ესეთი არ ვიცი რა ქუჩაზე დადის. ჯერ აჩერებენ, მე არასოდეს არ ერთხელ იყვნენ სახლში მოსულები მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე. როგორც კი ვუთხარი, რომ მადლობთ და არ მაინტერესებს ეს საკითხები, არამედ ძალიან ზდილობიანენ წავიდნენ. ეხლა რატო არის პრობლემა? ვინ უშლის მართლმადიდებელ ქრისტიანებს იარონ, ესე პილგრიმებივით, კარდაკარ და გააძლიერონ საკუთარი რწმენა და მოაგროვონ დაუშვათ უფრო მეტი მიმდევარი. ან რა საჭიროა? ეს ერთი ხო არავინ არ უშლის, ხო ასე, ანუ ამ ქალბატონს თავისუფლად შეუძლია გამოვიდეს და თვითონ რო სწამს რომ მართლმადიდებლობა არის ჭეშმარიტი რელიგია, მოუწოდოს სხვებისგან. ყველა ქადაგებაზე პრინციპში ეს ხდება, ხო? ჩვენ არა მარტო ქადაგება ეკლესიებში, არამედ მსვლელობები გვაქვს ქუჩაში, ხო? რაღაც ალილო, რაღაც ეს კურთხევები. ანუ ვერ იტყვი იმას, რომ აი ჩვენი რელიგია მარტო ეკლესიის შიგნით გარეთაც უამრავი სივრცე საჯარო სივრცეში დაკავებული. კი, ყველა პარლამენტის მოსმენებზე დადიან ყველაფერში სურს რომ კიდე უფრო მეტი ავტორიტეტი კონდეს. აი, სად გამოიხატება ამათი შეზღუდვა? ეს შეგრძნება იმისა, რომ ქართველები ვართ დაჩაგრულები და ამ შემთხვევაში აი ორი უმრავლესობის, საქართველოს ქართველები ეთნიკური და რელიგიური. მათ შორის მართლმადიდებლები აშკარად უმრავლესობაში არიან, თან ძალიან სერიოზული. ამ შემთხვევაში რა არის ის მიზეზი, რის გამოც შეიძლება ზოგიერთმა ამ საზოგადოების წევრმა იგრძნოს თავი დაჩაგრულად და მოდი მე მგონი უნდა აღვნიშნოთ რომ მართლმადიდებელ ქვეყნებს შორის მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ეკლესია გვაქვს. კი. ერთ-ერთი. ძალიან ძლიერია ჩვენთან ეკლესია. ამაზე ორი აზრი არ არის, ხო? კიდევ ის წინაშე მადლია რომ ეკლესია თუ იქ ჭეშმარიტი რწმენა იქნება სწორედ სიყვარულით გაჯერებული, მადლსაც იზამს გარეთაც. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. თუ ჭეშმარიტი რწმენა სიყვარულით გაჯერებული იქნება. მაშინ გარეთაც არ შემეშინდება იეღოველის და როცა ძლიერი ხარ შენ თვითონ. და არც არავისი დედამიწის ზურგზე, იმიტომ რომ სიკვდილის არ ეშინოდა ჩვენ მაგალითები გვაქვს ისტორიას თუ გადავხედეთ. იცით რაღაც ისეთ უცნაურ მაგალითს მოვიყვან დეკარტეს თემას, რომელიც, დეკარტე ჩვენ არ ვიცით როგორც რაინდი, ხო? და მე გეტყვით რომ დეკარტე არც ფილოსოფოსი იყო ისეთი, არც მათემატიკოსი, როგორც რაინდი, იმიტომ რომ ომი არ ყოფილა, რომელშიც წინა პლანზე არ იყო. ჩვენ სხვა რაინდები ვიცით. ხო, აი პირველ ჩვენ სხვა რაინდები ვიცით. პირველ, ანუ აი სიკვდილს მუდმივად უყურებდა თვალებში და ალბათ აი როგორ გითხრათ, შინაგანმა მუხტმა ათქმევინა, რომ ვაზროვნებ, იმიტომ რომ არსებობს, იმიტომ რომ მუდმივად განიცდიდა სიკვდილის სიცოცხლის ბრძოლას. თუ შიგნით მართლა ესე ვიტყვით, რომ სიყვარული აგვამაღლებს ძლიერია. მარტო ჩემო საშიშიც არაფერია. მე სხვა რამეს ვიტყვი კიდევ, თუ შეიძლება ისევ მინდა რომ გავანეიტრალო აი ეს აგრესია, რომელიც ან ერთ მხარეს არის, ან მეორეს. ეს არის ესეთი რამ უმცირესობებიც დაჩაგრულად მიიჩნევს საქართველოში თავს და უმრავლესობაც. ეს რა არის? ხო. ანუ აქ სინდრომი გვაქვს ესეთი რომ სხვერპლი ვართ. წარმოიდგინეთ ის რა ვქვია ეთნიკური უმცირესობაც დაჩაგრულად მიიჩნევს თავს, რელიგიური, სექსუალური და ყველანი უმრავლესობის თემაზეც და ამავდროულად უმრავლესობაც. ანუ ნიშნავს ეს რომ
რაღაცა ის კი არ არის რომ უმრავლესობა უმცირესობაში ჩაგრავს უმცირესობა უმრავლესობას. არა, ეგ როგორ არ არის ახლა არის. და ხედავთ ახლა დღევანდელი სიუჟეტიც ამას გვიჩვენებს, ხო? არა, იცით მე ვისმენ ქუჩაში იმის გამო რომ ქართველია. არა, საქართველოში. ქართველებიც ერთმანეთს არაჩვეულებენ. არა ამის გამო, ხვდებით, მიზეზი არა. მაგრამ სხვა რამეა მიზეზი. აქ ზოგან კანისფერი იქნება, ზოგან თბილისობა, ზოგან მოდით, აი ჩვენ მქონდა ფაქტი, როდესაც ადამიანებს ფიზიკურად გაუსწორდნენ, ან ზოგიერთს მიუწვდათ ხელი და ზოგიერთს უნდათ რომ ფიზიკურად გასწორებოდნენ, სწორედ იმის გამო, რომ როგორც ისინი თავად თვლიდნენ, ამ შემთხვევაში უმრავლესობა, იქ წარმოდგენილი უმრავლესობა, ეს ადამიანები წარმოადგენს სექსუალურ უმცირესობას. Ну, ეს ფაქტი მე მგონი, რა ვიცი, აშკარაა და მithumetes განსხვავება ზოგადად ამ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიმართ თუ რა აჟიოტაჟი გამოიწვია ზოგადად ამ თემას. ეს თემა, იცით რომ ყველა შემთხვევაში ხო ვამბობთ რომ აქ კანისფერი იყო, იქ სექსუალური ორიენტაციის თემა, იქ შეიძლება არამისაღები აზრია, ქართველია არ არის ჰომოსექსუალი, მაგრამ მიუღებელი აზრია. აქ თემა ესეთი რომ რა არის ისეთი, რომელიც განაპირობებს ჩემს მუდმივ მობილიზაციას თავდაცვისათვის. რა ხდება? მთელ საქართველოში რა ხდება, რომ ყველა ჩემ საშიშროების მიმართ ვიმყოფები. ანუ ყველა მხრიდან საშიშროებას განვიცდი, უმრავლესობა ვარ, უმცირესობა ვარ. აი რა არის თქვენი აზრი? იცით რა, მე სულ მანდ მაქვს ჩემთვის, სულ მანდ მიჭირს და თუ გულწრფელი ვიქნები, ყველაზე სერიოზული კვლევა მანდ გვაქვს ჩასატარებელი, ეს არასამთავრობო იქნება, ეს მეცნიერები იქნებიან, ეს ყველაზე სერიოზული. რა პირობები, აი ბაიამ ბრძანა რომ ეკონომიური მდგომარეობა, სოციალური მდგომარეობა, დიახ, დღეს ხმამაღლა ვთქვათ რომ დაჩაგრულად განვიცდით, რეალურადაც დაჩაგრულები ვართ ფინანსური შესაძლებლობებით, დაჩაგრულებს ბჭყალებში ვამბობ, იმიტომ რომ თვითრეალიზირებულები არა ვართ ამით. დაჩაგრულები ვართ ესა რაოდენობრივად მცირე და თუ დაჩაგრულად თუ ეს სიტყვა მოგწონს ეს მდგომარეობა დაჩაგრულად რომ იცით რა ხო და ღმერთმა დამიფაროს იცით რა მცირე შეიძლება სწორედაც იყოს რა ვიცი 5 კუნჭულა იყო მცირე მაგრამ რა ვიცი უბრალოდ ძალიან დიდი ბოდიში მართლა არავითარი დრო არ დაგვრჩა ზუსტად ორი სიტყვა ეს ბოლო ორი სიტყვა რომელიც უნდა გითხრათ ამ თემაზე და უნდა სამწუხაროდ დავასრულოთ დღევანდელი დისკუსია აი ეს მომენტი რომ ჩვენ ესე არ გვიქვავთ თავს ვართ რაღაცნაირად ფიქრობთ რომ ჩაგრავენ ჯერ ეს ერთი ხა როგორ გინდა რომ არ ფიქრობდი რომ ჩაგრავდე როცა ოკუპირებული ხარ და როცა გებრძვიან მუდმივად და გამარცხებენ მუდმივად ისე გამოდის იმდენად ძლიერი მოწინააღმდეგე აქვს მაგრამ ყავს მაგრამ ჩვენ უნდა შევძლოთ როგორც საზოგადოებამ რომ მსხვერპლის როლიდან გამოვიდეთ და მივხვდეთ იმას და პასუხისმგებლობა ავიღოთ იმაზე რომ ჩვენი ბედი ჩვენს ხელშია ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ცხოვრების შეცვლა და არ გადავაბრალოთ და მუდმივად არ ვეძიოთ პრობლემების ხვაში არამედ საკუთარ თავს მოუხდინოთ მობილიზაცია შევიყვაროთ შრომა, დავისახოთ მიზნები და ერთად ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ გადავრჩეთ, პირველ რიგში გადავრჩეთ როგორც ერი, გადავრჩეთ როგორც კულტურა და ჩვენი უნიკალური კულტურით ის მრავალფეროვნება, რაც სამყაროში არსებობს, კიდევ უფრო გავაძლიეროთ და სხვებსაც უცეთ აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა ფაქტობრივად რომ თავარი ალბათ მაინც ინტერაქტივში რა ხდება ძალიან საინტერესოა. ინტერაქტივის შეკითხვა იყო ასეთი, თუ ვინ ხდება საქართველოში ყველაზე ხშირად დისკრიმინაციის მსხვერპლი და შედეგები ასეთია სექსუალური უმცირესობა 54%, რელიგიური უმცირესობა 24%, ეთნიკური უმცირესობა 23% ასეთია. მაყურებლის მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით. უღრმესი მადლობა და მე ვფიქრობ რომ ჩვენ კიდე შევხვდებით და ვისაუბრებთ ამ პრობლემაზე. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.